პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ბიჭო, ეს იცი ვინ არის? რომელი, მახინჯი? ხო. ვინ? ეს ერთხელ უკვე მოტყნული მყავს. ღადაობს რა, ეს რა მოგატყნევი? რავი, თრალი ვიყავი. თრალი იყავი? წლეს წოვს? აუ, წოვს კი არა, აი მე მოგაჭამს. მოგაჭამს, ანუ იძლევა. იძლევა, ნახე შენ თვითონ. ეი, კამანან სქილები გადმოალაგა, ამ ორმა ეგრევე რატო გაბაგა? გადამახიათ მე თქვენი ბანდა, პირველი ბათლებია კამერასადა ამ ორი სამება იქნება ბრადა, აწევი ბიტებზე ჰაერს წყნავს, მაღალი წნევა მაინდად რა მინდა ფლოუები არქივიდან. დაექანებ დანიდან შეკიდე ხონიდან, დაინახავთ როგორ ამოგაგდებ ფლოუდან. მერე გაგიშვენ ფუგა, შენ პივიპი სუკა, დამიდექი უკან, თორე გადაგბუგავ, და გაჯავშე გზღუდავთ, არ ჩავაგდე ხუსა, მე სად გამექცევი ხედავ ეჯელა იბუდა, მე დავჯექი რულთან, არ დამენახო წრუხთან, გადაგდელავთ ბიჭო ნაბასივი შეგისრუტავ. ჭუჭუ არ გაწელო თქვენ ორმოზე გავშლი სუფრას, თელოდინა დღით და ერთ დღეში მოვიკლავ მუღას, ბუღას, დაიტაკეთ ბოჩოლებო ჩუმად, თუ დაგჭირდათ ბულა. არ შეირგე ერთი რაუნდით პატივი როგორ იცი, ჩემი ბრალია და გინდათ ლაპიში არ მოგეცი. მე მაშინ ვწერდი და დავინტერესდი ამ მუსიკით, ეს ორ შუახონის პარკებში დარბოდა ტრუსიკით. ყველაზე მარტივებს რო უდგები BDM-ში არ ხარ თესლი ბრო. ამისი არ ვიცი მამეთ ვაფშე არ ვიცნობ. აიდი შევეცი ეს ქათამი გამაცნო, წავიმღერეთ ბიჭო ყლე არავი წაიღოს, ეი. ვამპირი მწოველები ბიძე, წოვა გევასება და გვეკიდეს სიზე, ო, ო, ისი განია ვიძე, ვეთლი უნდათ გვეხვეწებიან მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო და ჩვენს ახლა პირში უნდა მივწე. ვიცი პონტის გამო ბიჭო რამდენ წლეზე ადიხარ, შენზე ვიცი საწნაურო თურქეთში გადადიხარ. თუ არ გინდა რომ ვიცოდეთ ყველგან ინფოს რას ხვირით, სტამბოლში რო იყო ჩაისვამ და პიდარასტი. ვისა ვაჟკაცებენ ვიცი ფლოუ ფლოუს ბიძები, იმ უტელს ვიცი ევასება უმცროსი ბიჭები. გოგომ სხვა რამე იგულისხმა ეს თვითონ ამღერა, ის მილფი არ მოგცემდა შენ რო არ იყო პატარა. მოიყვანა მოსატყავად შეკმა ეს ფიონა, ვიცი სულ გინდოდა რომ მოგეტყა ჰერმიონა, მაგრამ ყველა გითამაშე წინ და არავინ გაძლევს. ელოდებით ერთმანეთს ვიროდის რა სიტყვას გასცემ. ამათ ბრუტალურობაზე მგონი გადავამეტე, ეს რო იმას ალბათ ესე ძახი წყალი დაკეტე. მე თუს ვიცი გააძრობა მდენი ჩური რად გინდა, იმ დღის დედა მომწყა შენ რო ვაფშე ტრაკზე აგიდგა. Right now put your motherfucking hands up, beat drop ახლა ყველა ხელი მაღლა, dance floor ჩვენია, ეხოდები ძველია, ჰოდა თქვენ კიდე ბიჭო თავი ჩახარე დაბლა. რაუნდ. ღმერთო ჩემო! არტისტები! ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! აი ბიჭი ხაჯიმა შენ. ია. ენჯელაი, როგორი ზეციურია, როგორი მითიურია, როგორი მაგიურია, თოლოვაი, აქაც რო დანძრეულია, როგორი მისტიურია, როგორი ტრაგიკულია. ენჯელაი ქვია, ვიძე გავხარ პროჭას, ფეიქ ანგელოზი მეციდან ჩემო მყავს. შენ ხარ ბანი, შენ ხარ კამი, შენ ხარ მოსკა და ამ უღამე ბიჭო მე სულ ჩემი მომაქვს. ჩემ ბევრს ოცნებობ და ეგ ცხოვრებას დაგიმახინჯებ. შენ როგორც აწყობ, ეგრე არ ხდება ბევრი რამ აგინებ. შენთვის უკეთესია მე რო შემხვდი ჩემი ჩაიგე. შენ ძალიან ყლე ხარ, შენ არ გებაზრები, ამას ვარ იგებ. თუ გინდა გამათი, სამი რაუნდი გაჩვენ და კარგად მოგალადი მე თუ მომეტყრე შენი არასწორი ლაპარაკი. ამას რეპერი გონია თავი გოგო ფოტოს უღებს ამბობს ყავს პირადი პაპარაცი. ამ პროექტის ორი მუტლის ორი ულტრა პრო მაქსი აპდეით ეს უკანი მოსკა, ეს კიდე კამიზე სქინი, ეს იმაზეც არიელი ღრიალი ენჯელა ვოი ამას კამიზე კაი ხმა აქ მაგრამ კამიზე კრინჯი. ხო გიყვარს თურქულები ვარ ქურთალი დიდ გიჟი. დღეს მაინც გაიხადე ეგ მამა შენის ჯინსი. მახსოვს არავის გვინდოდა ბეტლაობა იმ რინგში. პრეტენზია ქონდა შენ კიდე კვას ყლე რო პირში. რასაც ბაზრობს თუ ფარსია სახლში და ბუნდი გადატენილი სტუმარშია. არ მევასება იქ მიმიკები შენ მივიხვდები თემა რაშია. შენ არ გეტირა მაგის გამო მთელი პროექტი ჩემთან ვალსია. მე შენ მუსიკით გაჯობებ შენ რო უზრდელი ხარ არ ჭრი შენ რაზე ბაზობ ბიჭო აბა ვნახო დღეს ვინ გარბის შენი ტონი გააფუჭებს ამ ბიტს. შენ შენი აკეთე მარკეტინგს მე გავაკეთე. მე ვერ გავიგებ და გიხევთ მოლი ამაფიშებს და პირას დღეს უფრო ფიჭებს და გიჟებს საყელს ამბავში სტონი. ორ მაკალისთვის ეცადეს ვერ ამარიდეს თქვენი ბაზარი კაპიკის მოტო ფლოუ მე. როდის მიმართებ არიგებს არიგებს მოსკა პაიკებს სემიფინალში დამიდგე შევასწავლი დიდ ნაბიჯებს და ფუსი ბიჭებს რაუნდის პირველივეზე ჩაიჭ. ვიც აბლატავა პროექტმა პირველივეზე დაგვიგდეს. არასწორ ადგილამდე მიგიყვანათ მაგ მარშრუტმა. ხო თქვი დაგენძრევა თაი რო თუ დაიბუშტა. ჩემი საუბარი მძიმე თქვენი მარტო შუტკა. კამი იცოდე გაჯვამთან მახონის მარშრუტკა. შენ მარტო ყლე გაქვს პირზე და მეგებეთ რამეს. შენ ბახვა და გახვედრეს და მე ორიჯინალ ქურთა. შენ მენტალურად ვერ გაქაჩავ გამატარე შენ აიდოლებს ამის მერე მიღწევები მოვუქნავ. ხოცებს ბილიკებს ვარდები როგორც მიგიღეს და სვეტო მე დიტირებს იქ დოლო ვერ იციტირებს მესიჯი შენ ფეიქებს თურმე მისიც კაცი წერ დღეს აქეთ დაგასტეიკებ. პინოს პრინცია ფეილებს. შენ თუ ფიქრობ ჩემზე კაი გაქვს პანჩი და ფლოუ რეფერენსები ბრო მოგიწევს და ამტკიცუვა კიდევ ტვინს გარშემო ეს ქაოსი კრაუდ გამარჯობა ეს არის BBB flow. მეორე რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! ჰეი, ჰეი! გამოუშვ. ვენტოს უნახავში დავიგინდა? ვენტუს ტაიროსი თამამე მამეწონა რომელი ხართ მამალი მოუძებნო ჩიზოიდებს ამალი ეს კაილია ეს ტიმოთე შალამე გამყარე ლ სანდელს არ ვაპირებ მე თქვენ ორი სატანას იცოდე რომ არ ჩავხედავ მასალას იცოდე რომ გაწყენინებ პატარას წილის წინ შენ თავს ნუ ებაზრები გიჟი არ ხარ და თუ გინდა გიჟო და მენახე მოდი სად ხარ თქვენი ვითომ რეპერობა ყელში ამოვიდა ნახველი ვით გადაგაფუთხებ და ჩვენ ხართ ბანდა. შენ ხარ ბაზი მართლა შენ კიდევ ვის ბაზავ გაგაყენებთ კართან როცა დამინახავ წელში გაიმართეთ თმები გაისწორეთ იქონიე ცდილობა თორე იცოდე გაგაგბარსავ. ვინა ბიჭო მანიაკი შენი ხასიათი ლობიანი შენ ჯამ გადაგეჭამ გაგაყოლებული დაში არც ერთი ხარ ვერ იქნებით არტისტები ბიჭ. შესტით ვერ ქმნით თქვენ სტილს ამ საქმეს შეშვით. ნიმში თუ გაიჭედე გამოიძახე ვენტო. ხელის მიჭერა თუ მოგინდა დაურეკავ ვენტოს. ხელი როცა დაგეღლება დაურეკე ვენტოს. თქვენ ორს კიდე ორს დავამატებ თილ ბოლს. ტეხავ ამათ ბონს და მიზახე ჯონ ჯონსი. ხედავ ამ გონორს მაგრამ არ გავუშვებ შორსი. გაუწიე ტონს მერე შეიცვლი შენ როლსი. მოეგებით გონს ასე ვერ გახვალ თქვენ ფონსი. ვერავინ შესძლებს რომ დააშოროს ხვიჩა და გოჩა. ეგვიპტეს ვენეციას ერთად ავიღებ და მორჩა. შენი ბედის ირონია გაგახსენო დაიცა. სადაც მე შემხვდა ეს ფეხი დაუსვა და წაიქცა. პროსტა უთხარი ამან მაიკა მართლა ჩაიცვა. კაი ჩემზე ფიქრი არ მოგიწევს რა წის სამი თვე. ვიცი გამოიცნობ მაგრამ მაინც დაგაბაითებ და მაინც ამ კაიფს ვერაფერს ვერ შევადარებ. გინდოდა ფლექსი გინდოდა ჯიბი და მერე გაგახსენა სარკე. დაწერეთ ვერსი მოირგეთ ვიტი არ გეზინებ გათენებამდე ძამდე. მართალი დავდივარ რამდენი ბოზი გამეჩი და გზაზე მე კიდე ხოჭზე ხაზზე. კედლებს მიმართვა მარტივი და ყველამ უნდა გაიგონოს. მუსიკალური ვარ და მუსიკას ესმის ჩემი. დღე პირველი ამ სცენაზე უნდა შთაგაგონოთ. სადაც ვდგავარ მე იქ გამოვრიცხე წაგებები. ისეთი არაფერი არის დაგაჯეთ ორივეს ბლუზზე წონზე. ამას რო შევხედე ახლოდან მაგარი ყლე არის ეს თავის ფონზე. დროზე ვეგანი მოვიდა გონზე. ეს არის ჯორები ვეგანებს დაგაჯეთ ხორცზე. ისე პროექტს ხოვნა პროსტა ბეთლი აიხონ. ამის ბეთლი მე წავაგე რომ ვუყურე მაგიტომ სიმწრის გამო შეიყარე უკან პერეცი. ყლეზე ვინც დააგინოს მე იმის პირში შევეცი. მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! შენ რა შემეცი ბლյად? წააგე ბეთლი და მაგიტო არ მოგეცი ხმა. რას მირეკავ წარა-მარა? შენ იმას იბაზრებ რაც მამას უნდა. შენ იმას გარითმავ რაც მამას უნდა. შენ იქ იდგები სადაც მამას უნდა. შენი რეფერენსი არც მამას უნდა. არ გიხდება შენ ლივი სანდელს. ქალი ვით რატომ იჩითავ ჯიმას კანდალს. წადი შენი ბოსი გეძახი. დადეს შენზე ფსონი ვერ დასვე. ჩემი რეფერენსი ძალიან გაწვეთილი შენი სტილი არ არსებობს მამა ფლექსის რიმეიქი, ოღონდ ბანძი, ოღონდ ძალიან ცუდი რამე რასაც მოგაქვს რეფერენსი უნდა თავის აზრი, მაგას თავის კონტექსტი უნდა. ცოტა ტონი და ბრაჯი, ეგრე გააფუჭებ ბიჭ. შენ თუ ჩემთან სეზონობ მე ჩირჩები კომაში. შენი ყური მატყუ არა, შეყავ ხარს ეს დომაში. შენი ცხვირი ძალიან პინოკიო ყველა საქმეში. და იყო. თვითონ ამ წინადადებები შეიყო. PVP სასადილო ქეიფო. ჩემ სულის წვეთა ყლე. ბონს. არაფერია! რილოუდზე, ზიკო! მეორე რაუნდი!. არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! შენ რა შემეცი ბლად? წააგე ბეთლი და მაგიტო არ მოგეცი ხმა. რას მირეკავს არა მარა? დუ დუ შენ იმას იბაზრებ რაც მამას უნდა. შენ იმას გარითმავ რაც მამას უნდა. შენი ქითქებისა დაც მამას უნდა. შენი რეფერენსი არც მამას უნდა. არ გიხდება შენ Louis V sandals. ქალი ვით რატომ იჩითავ ჯიმას სკანდალს? წადის შენი ბოსი გეძახის. დადეს შენზე ფსონი ვერ დასვეს. შენი რეფერენსი ძალიან გაწვეთილი, შენი სტილი არ არსებობს მამა ფლექსის რიმეიკი, ოღონდ ბანძი, ოღონდ ძალიან ცუდი რამე რასაც მოგაქვს რეფერენსი უნდა თავის აზრი, მაგას თავის კონტექსტი უნდა. ცოტა ტონი და ბლაჯი, ეგრე გააფუჭებ ბიტს. შენ თუ ჩემთან ჩემ ტომაში, შენი ყური მატყუ არა, შედიხარ შენ სტომაში. შენი ცხვირი პინოქიო მუდამ სხვების საქმეში. ყველის დამჯახ იყო დიდ შეიყო PvP-სას დილო ქეიფო. ჩემ ხარჯზე შენ გულისხვე და შენ ხარჯზე ფიქრები ვით რას. შენ ვიყენებთ ბოლო რილოუდს? ოკეი. შევქმნათ ხმაური! ეი, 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 როგორ ისმის, როგორ? არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! ნავზი მოგეცა შეგეცვალა ცხოვრება, გეხდინათ ოცნება, გიტაცათ ბოდვებმა, ფასი ვიცი მშრომელთა, მაგრამ არა მწოველთა. რამდენიც არ უნდა წეროთ, ეს ვერ იქნება თქვენი გეი. ეი, როგორ ველოდებოდი მე ამ დღეს, როცა გავაჩერებდი ამ ორ ღლეს, მაიკლას ნაჭები მოუნდათ სექს, ეს გათავეს ეს მის გაუღებს, მთელი ვერ გავიგეს ეს, დავიდე ქვილები ვიფერხავთ ერთს, მოგების გამო ნუ დამატებ ქებს, თორე იცოდე სახეზე დაგაბიჯე. რო იცოდეთ ეს ესე ვერ აკეთებს და ბაძავს სხვებს. განახოთ ბექ ვიტოვებს space და ფოფო კი არა გვანახეს სვე. დავდივარ fresh, ბიტებზე rain და დაგტოვებს ველს. გინდოდათ fame და გინდოდათ cash, გინდოდათ სეზონი თავი ხო გეგონათ best flex. შეგიდევთ მარტო give me your best. Painless დავდივარ give me your stress. ამ ორზე თესლი ვინ არისო გეს. ბავშვებო ნუ ეთამაშებით ეს. ბავშვობიდან არ მავიწყდებათ ეს. სიცოცხლეს ვაჩუქებს მეს. ქუჩაში რო ვნახოთ ეს. ხარ ყველას დახმარი ვიქნით ხარ. არ მინდა ბეთლები გამივოვა. ფეხებზე ფერები მე ვარ ერთად. ზარგეს და მარტო რო ჩემით ვიხარ. პატარა ბულკია მაწონისთან. ახლავს რაღაც ახალს ერწავს აბავს ვისაც ძაბვას აძლევს, რო ვერ ქაჩავს, მაგრამ მეტი რა ქნას ეს გას და ქაჯობს. მიმართვა ბანდოს, მიხედე განდოს, გონება ჩართოს, ეს საქმე გვანდოს, ბიტებზე თოლო ახალა გაგართობს. თაირო, ვენტუსას ნაირო, ბანძო, გინდოდა ანდერი გავიგე მოვიტანე ბარი ბარში. დაგმარხავ ფულს გადამიხდიან და მერე ეძებე თვითხები თავიანთ სახლში. რიგითი ბაბიდი ბიბიდი ბუ. ენა ბლუ კამანდა სად არის გენგე? ბილიკი ბნელია მოვედი შუქი. განათებს სახეზე მოიცა ფლეშბექ. არ შემიძლია რო არ დადო ბენგერ. როცა ბიტი ჩაირთვება ახლოვდება danger. შენ კიდე მაქსიმუმ აბელა danger. გინდოდეს გენგ ბენგ ბიჭო მერიდენ. ენჯი ლაი პერი ცალი ვერებს ამ ლიდერებს თუნდაც დანარჩენებს ხედავთ გამჭვირვალედ ყველას და ვერ დამაჯერებთ თვალ თქვენ გამაჩერებთ ენას არ აჩერებთ სანამ გააგრძელებთ ცხოვრებას მიღმა ამ კედლების იცოდეთ ერთი რამ. თქვენ ხართ ბანძი ლეპტოპები ვით გინდათ გქონდეთ მეტი მაგრამ გაქვთ ერთი რამ. დაიმყარი ევერესტი, გამოყვა თაიროს ნესტი, იცოდე ისწავლე ტექსტი, შეიცვალე მალე ჟესტი, იცოდე ნერვები სადა მაქვს, მარა ერთი თვეა მადა მაქვს, თქვენი ლეში მეხვეთა და მაქვს, მაგრამ მოვიშორებ დავმახავ ამაყად. პატივი მიაგეთ ყველამ სონა იყოს ვენტუსა და თაიროსი. ვენტუსა 3 წელია მე მუქრება ნაცარში ვარდება კოვზი. თავი მგონია ვარ გრიშა და რამდენჯერ ვიხმარე შუბლაზე მოვსვი. მიდი არ ეყოფა თაირო ამას და ახალ მაიტანა ეს რო იძახ და ხომ მოვიგებთო ესა კაკუნებ და ხეზე. ისე გიყვართ ბიჭო ვიცი ახლაც ფიქრობ. ტყუილად გაგვირბიხართ მოკვდები თქვენ ოფლიანები. თავზე გადაგაფსიდო ხეს დილის უნიტაზები. ვიცი ვენტუს როგორ გაბოზდი, მოგიჭირა ვიცი გოგოებს რო ოცლარებს ხოვდი. ახლა დაგანახებთ ყველას თაიროს დისფუნქციას. დღეს შენ არ გაგიმართლებს მე ზვევასები რუსიას. რა! შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. ეი. Stop that down. დავყარე კარტები ცხოვრებამ გაშალა. ფეხი მაქვს შარში და მაინც ვერ გამშარა. მე რასაც ვიბაზებ ჩესნია აბარა. რა თმინდა ვერსია ურადი დაგფარავ. გიყურებ იცოდე სახეს ვერ დაფარავ. ასაკი იზრდება შენ ჩემი პატარა. გინდოდა თოირო მიიღე თოირო მინდა თოირო ბიჭები გაყარა. ეს შენი სიმღერა იცოდი ერთ, მაგრამ იმდენი კითხი რომ ექნება გატანა. იკავები მესმის ჩემზე ეს ნაბოზრები და მასკარადი და ნახუი ბიდიებს უდარაჯე და ნამათ უწევ როცა უნდათ მაშინ თუ ბოზური იდეებით ვარ თავში ეგრე მოგება მჭირდება რა. ეგრე მოგება გჭირდება შენ შენთვის ეგ ორი ხელი ძალიან სენსეიშენალ იყო. ხელების თავზე შემოდება გაოცება და გამოკლევება ერთი იყო. აგულიანებე თანამშრომლები ხო მეფესგან მარცხენა ხელი მიიღო. მარჯვენას მიიღებ ჩემგან მოწიე ლოყა ფუშებ ვაზელინო ჰაჩუ. მაიკროზე მითხრა მერე მე ემთხვევა ჰუდი. დიჩი მაკაჩავა სახეზეა მიიტყული. დიჩი რო ვახსენე ეხა მოსკა ამიჭმული. მოსკა ვახსენე ვინ არის განაწყენებული სახეზე გეტყობა შური თქვენი მეგობარი შური დღეს ვერ გაგათრევ ჩემ გინდოდა სიმღერა გინდოდა ბოხი თქვენ მიიღებთ ორივეს მანამდე კითხვა მაქვს როდემდე გაკაჩავ სიმღერით გავარჭი სიმღერით მოგებას თუ მაქვს სიმღერაში ასხვისი სიტყვები შეხედე სადამდე მიხვედი არ შეისმინა პინო მე გლოცვა გამოისყიდა შეცდომა აი ეს ბიტი რომ მოქცა. შენ თუ ბოხი გინდა დახვდება, თქვენი ზღაპარია დავრდება. შენ გაწე გინდა რომ გაუჩერდე, მაგრამ ჯერ ისწავლე განთება. ნიშმი კამერის წინ დაგდე, ბიში აღებასაც დახვდება. ასე უნდა ბიტის დამტვრევა, ასე უნდა ეგოს დამსხვრევა. ხანში ბიჭმა მუტელივით მჭორა ზურგს უკან არ მჩვევია ბოზური ხოდები ავდგე ზურგს ურტყა. მე მაგ შენზე დიდი ეგო, მაგრამ თავზე არ ვიჯვამ. ბიჭები რო პატივს გცემენ სათითეს რას იპარავ. რაც არ უნდა ეცადო დაფარო მანერა სარკე. ვიცი გეშინია წავიკითხე ბადი ლანგუაგე ისე მევასება სიმართლე რომ მეკუთვნის ეგ თასი შენო ჟიურიში დაგაყენონ გერქმეო და კასი. ინტროვი მენტოლარ გინდა რენტგენ სარტყელში წერს ვითომ წერ და სხვებზე რომ მანი გვინდა ჩვენ არ გვინდა ბეთ რომ დროს ყველა ტრეკში ახსენებ შენი ჰუდი ფეიქ სეზონი არ არის გეიმ შენი 4-3-3-დანაც დაგაფეიქე სამაზრო არაფერი სფეროში არაფერი ქნა ეს არაფერი შეუძლია. მე არასდროს საუნდს ვუწრევ ხდებ ჰადა ინატრებიც არ შევყვე ეგეთი მაგ ტემპერი ვცეკვე უკან მერიდეთ პირში არ შეგრჩეთ გახევსას თავს მარტო პირვა შეკეთ რა შენ არა დავალახებ შემდეგ. მე დავჯექი მაგიდას და თქვენ აქედან ნარჩენები რჩება ეს დაგიდასტურებს რომ აქ მე უკეთესი ხედვა. 50-50 არა ყლე ეგ ბაზარია კვდება. შენ რისი გჯერა როცა შალომ პეტლი თაირო ტვინში შეგრჩება. პროსტა გაგწუწენ ნუ გონიაო მობანა შენი და ქალი ნუ მსტალკავს გადაეცი კმარა. ვისთვის პროსტა გახურება ვისთვის რემონტადა დღეს მეორედ მოყრავ ეტომ ლუკა თოლორდაბა. Yeah! პირველი ჟიურის წევრისთვის, გიო რუსიასთვის შევქმნათ ხმაური. მადლობა კოა, მადლობა ბროს. მოგესალმებით მეგობრებო, დაიწყო სეზონი 2-2-ზე ძლივს. Yes, ხმაური ჭირდება ამ ამბავს. რაც შეგეხებათ თქვენ, ჯერ ერთი აქ საყვარელი MC არავინ არ მყავს, როცა მე აქ ვდგავარ. ყველანი ხართ ერთ დონეზე ჩემთვის ადამიანურად, მუსიკალურად, ყველანაირად. დანარჩენს უკვე ვამბობ და ვაფასებ პერფორმანსების მერე. მოდი მეორე რაუნდით დავიწყებ მე. ნუ მე მგონი ცხადია. იდეაში თავიდან ვაპირებდი თქვენსკენ წამოღებას მაგ რაუნდის. უფრო კაი კონსტრუქცია იყო, უფრო კარგად დალაგებულები იყავით მეორე რაუნდში უშუალოდ. თან თოლომ მეორე რაუნდში პირველ მონაკვეთში მე მგონი სადღაც აცდი პატარაზე და მეგონა რომ აქეთ წავიდოდა ჩემი ხმა, მაგრამ ნუ ბოლომდე ვერ მიიყვანეთ და მეორე რაუნდი მარჯვნივ მიდის. პირველ რაუნდში და მესამე რაუნდში ერთი და იგივე ის იყო რა მომენტი. ბარემ რასაც ეხლა ვიტყვი, პირველსაც და მესამესაც ეხება. იმიტომ რომ ერთნაირი იყო ჩემთვის რაღაცეები. ის რომ თქვენ ძმებო აცდით ორივე რაუნდში, პირველშიც და მესამეშიც იყო მონაკვეთები. ვერ ვიტყვი რომ თქვენ ბოლომდე სუფთად და რაღაც, მაგრამ ბევრად კარგად შეასრულეთ. რაც შეეხება ლირიკულ მომენტს, მე სიმართლე გითხრა, ორივეს ლირიკები მომეწონა. ორივე კაი იყო, რაღაცეები ჩემზე რო ყოფილიყო, მაგრამ ეწყინებოდა. აქედანაც და იქიდანაც. Yes, პლუს ამას პირველ რაუნდში თუნდაც დროპზე, ნუ ვოკალი როცა გაქვს და შეგიძლია გამოიყენო, ეგეც დამატებითი სქილია ჩემთვის. ორ ხმაში გაშალეთ, ძალიან კარგად გააკეთეთ და ამ რაღაცეების გამო, ტექნიკური მომენტების გამო და ვოკალური სქილები რო დაამატეთ, ჩემი ხმა პირველშიც და მესამეში მარჯვნივ მიდის. ოკეი. ცოტა ხნის წინ ვთქვი და ისევ გავიმეორებ. ძალიან დიდი ხანია ეს სიტყვები არ გაჟღერებულა PVP-ზე. ქართული ჰიპ-ჰოპის ჯონ ჯონსი ძვალისთვის შევქმნათ ხმაური! გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, როგორ ხართ? მოგეწონათ? კაია ძალიან. იცი როგორ უნდა დავიწყო, იცი აი რაღაცა ბლატაობა იყო, აი რამსაობა იყო და რაღაცა ისეთი ბავშვობა გამახსენდა, რაღაცა ერთმანეთს რო ხვდებოდით, რაღაცას ვარჩევდით, რაღაცას ვეკამათებოდით რა ერთმანეთს რა და ამ კამათში რა ისევ ლამაზად და რბილად ვიტყვი, რომ ძალიან არ დავძაბო. ის მხარე იგებდა, ვისაც უფრო კარგად შეეძლო მომენტის და სიტუაციის სწორად გამოყენება რა. აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი იყო რამსაობაში დუხი რა, ყველაზე მთავარი რაც არის, დუხით თუ არ დავარდი, ძალიან ბევრ მართალ ადამიანსაც და როგორ ვთქვა, არ ვიცი, შეგიძლია რომ ამ შენი დუხით და დრაივით რაღაცა მოუგო. ჩემთვის ჰიპ-ჰოპი არის ის მელოდია, ის რაღაცა გრძნობა, რაც ბიჭებმა გააძრეს მარცხენა მხარეს რა. ანუ ის თავდაჯერებულობა, ის რაც გააკეთე, ძალიან რაღაცეები ძალიან გამისწორდა, მაგრამ აი ამ ძმამ ისეთი რაღაცნაირად მაგ რიტმში, ანუ ერთი მომენტი, აი რაზეც ვიკაიფე კაკრას მარცხნივ, მარჯვნიდან უცბად ჩემოვარ და მესამე ვერსში იყო. მე მგონი რაღაცა ისეთი ლაინები დაალაგე, რომ ტოჟე, ანუ გაუსწორ, ანუ ლაინებითაც გავასწორეთ, რაღაცეებით გავასწორეთ კიდე ყველაფერი და მე მარცხენა მხარეს ვაძლევ ხმას, ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო, ძალიან კარგი იყო და ჩემი ხმა მარცხენა მხარეს. პირველ რიგში მადლობა ძვალის, რომ ამ მდგომარეობაში ჩამაგდო ეხლა. კარგი. გიომ თქვა, რომ მე აქ საყვარელი არტისტები არ მყავსო. მე მყავს და ყველგან ვამბობდი ხოლმე სეზონების განმავლობაში და ეს არტისტი თაიროა. და ეს ბევრმა იცის ჩემი ვიდეოებიდანაც, დადებულიდან და ისედაც სასტავში ყველა მიცის. თუმცა პირველი რაუნდი ჩემთვის წაიღო მარჯვენა მხარემ. მეორე რაუნდი ჩემთვის მიქონდა მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ მათ მეორე რაუნდში ნათქვამ ლაინებს დაახვედრეს, კონტრ ლაინები. თუმცა მოდი წესები რო დავანებოთ თავი წესებს, დავიწყებული ტექსტი მინუს ქულა არის ჩემთვის, რაც არ უნდა მაგარი იყოს. მესამე რაუნდი იყო თანაბარი. ამიტომ, რაც არ უნდა სამწუხაროდ ჟღერდეს, ამ სეზონს ჩემი საყვარელი არტისტი გამოაკლდება, ჩემი ხმა მარჯვენა მხარეს.